ალო? ალო? გამარჯობათ. შაქრო რო ხარ? კი. სად ხარ შაქრო, თბილისში ხარ ხო? კი, რომელი ბრძანდებით თქვენ? მე ზაზა ვარ, გაბედავა, თუ გახსოვარ, გახსოვარ? ვინ ხარ კაცო? კაცო არ მქვია მე, ზაზა გაბედავა მქვია მე შაქრო. შენ ბევრი რამე შეგეშალა ჩემთან და კიდევ როგორ მირეკავ? ახლა მომისმინე მე რას გეტყვი. ანზორ დანელია გარდაიცვალა აქ და გალში გადავასვენეთ, გამიგე? ვინ გარდაიცვალა? ანზორ დანელია, შენ რომ გადააგდე. იგინება ზაზას და ანზორ დანელიას მისამართით. გინებით პასუხობს. მადლობა თქვი რომ არ მოგკალი. ვის სიმკვლელი ხარ გუჯამ წიხლი ჩაგაძილა და პასუხი არ გაგიცია. ვის აგინებ და ემუქრები შენ სალი არკის გამყიდველო. შენ ბუტირკაში თუ არ გიკრა თავი მე კაცი არ ვიყო. ჩამოეთრიე და განახებ ვის უკრავ ციხეში თავს, ციხეში დაგაჭყეტინებ თვალებს შე თაღლითო. შენ საცოდავო, შენა ხარ მათხოვარი. შენ ხარ გადამგდები და თაღლითი, მალე დაგიბარებენ გენერალურ პროკურატურაში. ტკუით იყავი თორემ და იგინება. ჭკვერას ვარ, ოლე მობჭყომ, ოლე, ოლე მობჭყომ, ოლე, ოლე მობჭყომ. მუშ მაპატი ხოდუნ გუცება და ჰაერ ხოდუნ, ჰაერს. სკანი ღურედოდეს კი მოჩარე მასი ნაბოზარს მართალია ბლე. საუბარი წყდება. ზაზა ხელახლა ურეკავს შაქროს. წადი და მოისვენე. გეშინია შენ ნაბო რომ არ მპასუხობ. გახარიას დავურეკავ და მოგხედავენ. ვინა ხარ ბიჭო შენ? ზაზა ვარ გაბედავა რისი და ვისი გენერალი ხარ კამშილოვისთვის საჭმელი დაგქონდა. ზვიადისტო. სურათი მაქვს გადაღებული რუსულ წარწერებს, რომ შლიდი აბრებზე და ამას რუსებს ჩავუგდებ და დედას გიტირებენ. რუსებმა საგარეო საქმეთა სამინისტროს წინ დედა რომ გიტირეს დაგავიწყდა? ვის ეუბნები ამას? შენ გეუბნები, გეგონა არ ვიცოდი, არასდროს არ ყოფილხარ კაცი. ყოველთვის გადამგდები იყავი. ანზორს მიყვები და უკან მალე დანელიას შეთაღლითო. ანზორს ეკავნო მალე დანელიას ნაბოზარსი. საუბარი წყდება, ზაზა ურეკავს შაქროს. შაქრო. მე ვარ შაქრო, მისმენ? გისმენ ოქრო კაცო, როგორ არ გისმენ? ახლა გავხდი ოქრო კაცი? მაგინებდი და ახლა სხვაგან ვარ და. 7 საათამდე ზუსტას გიწინგასე. ვერ მოვიცლი. ასე ორე გარსად где-то 7 საათზე დავილაპარაკოთ. მოვრჩეთ ამაზე საუბარს. შენ შენსას საუბარს მიხედე და მე ჩემსას მივხედავ. უკადრებელი მაკადრე და მამის სულს გებიძები, ამას არ გაპატიებ. ასე ვორექ ჯგუ ადგი შაქრო ვაფჩოდუმ ფერაგის გიდერეკ შყვითი ჯგუ დოერეკუ შაქრო. კი, დავაი, ო შაქრო ხო ხო იცი ქუმული გირეკ მუქაქინ გირეკ. გასაგებია, მაგრამ სი მამ ამ დღა მუდამ სკირენ მთის მათის სივა გაბატიე შაქ რო მომაქობ წანაზა. შენ რაც მითხრა იმაზე გიპასუხე. მე შენთვის არ მიგინებია, სანამ მახინჯებს მიმირენ არ შენ არ შემაგინე. მისოხედუნ. რა იყო ვიღაცას გამოგიგზავნი შენთანო და რაღაცას გამოგიგზავნიო რომ მითხარი. რაზეა საუბარი? ფულს გამოგიგზავნიო რომ მითხარი არ გახსოვს? ფული რამდენი უნდა გამოგიგზავნო? მე არაფერი არ მინდა, მე გთხოვე ფული გამომიგზავნე მეთქი? შენ თქვი და არა მე. მე შენთვის არასდროს მithოვია ფული. მე გითხარი შენთან კაცი მოვა მეთქი. ახლაც მოვიდეს ვისთანაც უნდა ჩემი ნახვა. ასე ხორი ხუმორთას მიდგას ხო ჩემ ძირაფან ასე ხორი მორთას. ახლა რაღაც აპარატურა გაქვს ჩართული და მე ეს არაფერში არ მჭირდება. არაფერი არა მაქვს ჩართული. კაცურად, ზუგდიდურად და ოდიშურად გეუბნები. მე და შენ ისეთი ძმაკაცობა არ გვაქვს, ამდენი ვისაუბროთ. არ დავიკარგებით, რომ ჩამოვალ მოსკოვში მოგძებნი და გნახავ. როდის ჩამოხვალ, როდის? მუჟა მოვიცი, მუჟა. არ ვიცი, კორონას ველოდები, დამთავრდება ალბათ და ჩამოვალ. ჩვენ დაგხვდებით აეროპორტში, შაქრო, არაა პრობლემა, ესკორტით დაგხვდებით, ესკორტით. ესკორტით ესკორტით, ხო. მადლობა, ესკორტით დამხვდი შენ, მე და შენ ხომ გენერალი, დიდი კაცი ხარ. კარგი კაცო, შენს დონეზე თუ არ ვარ, ჩემი დონისთვის ძალიან კარგად ვარ. სურათები რომ დაგაქვს, მაგაზე დაგცინიან, საცოლის სანახავად, რომ დაგქონდათ ისე დაგაქვს და სირცხვილია. ყოჩაღ, მადლობა, ბიჭო, შენ ჭკუას რატომ ასწავლი? არ გასწავლი, უბრალოდ ასაკოვანი კაცი ხარ და სირცხვილია თორე, მე ჭკუას არ გასწავლი. მეტი არაფერი მაქვს სასაუბრო და არ დამირეკო, ნერვები არ მაქვს, მოსკოვში რომ ჩამოვალ, მე თვითონ მოგძებნი. შაქარი გაქვს ხო შაქარი? შაქარი მაქვს, კი, შაქარი. არ მოკვდე, ნუ ნერვიულობ. რაც მანერვიული უკვე საკმარისია. შენ შენივე ენა გღუპავს, შენივე ენა დაგღუპავს შენ, შენივე გრძელი ენა. მადლობა, შენი ენით მოვედი მე 69 წლამდე. ჭკუით იყავი თორემ დაგღუპავს შენი ენა, დაეტიე შენ საჯდომზე. დავამთავროთ საუბარი და ვნახოთ ვის რა დაემართება. ჭკვერას ორ და ჭიდოს კან მუნც მოდოხოდ ვარა ხო ქოიჯ მუგაყორენ. საგამოძიო კომიტეტში ქალი რომ გყავდა და რომ ატყუებდი ცოლად მოგიყვანო, ესეც ვიცი. ყველაფერი ვიცი შენზე. ყოჩაღ შენ, მაგრად გცოდნია. კი, ყველაფერი ვიცი. კარგად იყავი კაცო, არ მინდა ამაზე საუბარი. ჭკუით იყავი, ჭკუით და დაეტიე შენს ადგილზე. კარგად, ჭკუით. საუბარი წყდება. ახალი საუბარი ზაზასა და შაქროს შორის. როდის გთხოვე კაცო მე შენ ფული, ან როდის გამოგართვი ფული, ამის გამო ხარ სასამართლოზე გადასაცემი. საქართველოს მოქალაქეობას ვერ ნახავ ვერასოდეს, პროკურატურა უკვე შენს კვალზეა. აქ რომ ჩამოხვალ და ბუტირკაში არ ჩამსვამ პირს. აქ მოსკოვში აქ აქ როგორ იყო რომ მაგინებდი შეახვარო? ნორმალურად ისაუბრე. აბა, რატომ მაგინე, რა დაგიშავე, მე შენთვის არ მიგინებია. შენ მე მაგინე და მიცვალებულსაც აგინე. შენ არ შემაგინე? ვინც პირველმა შეიგინა, მე. ამინ, ამინ. მე საწყალ ანზორზე გეუბნებოდი და შენ ჯერ მე მაგინე და მერე საწყალ ანზორს. რამდენი კაცი გადააგდე, მიეცი ოჯახს მისი კუთვნილი ფული, იძახი გაეხმარეო, რაში და რითი დაეხმარე. საწყალი კაცი გადააგდე თაღლითურად, აფერისტულად რომ როგორ შეიძლება ასე? ვინც აზორი გადაგდო, იგინებო, აგინებს სულ ყველას. მომისმინე აქეთ, ანზორ დანელია და მე რამდენჯერ ვიყავით შენთან ამ მოსული. ანზორი იყო წესიერი კაცი. შენ თუ ღმერთი გწამს არ გსხვენია, საწყალი კაცი გადააგდე, კაცი მოკვდა. ანზორს მე რა პატივი ვეცი ღმერთი ხედავს ზევიდან, მე და ჩემი ღმერთი. ღმერთის სახელით რას სპეკულირებ, ღმერთი მართლა იყურება ზემოდან. ხო, მე და ჩემი ღმერთი. კი, ღმერთი ყველაფერს ხედავს ზევიდან, იმასაც შენ რა და რა გააკეთე აქ. სი ხორონ წანზა უნჯღორე ვეიჩქუნ ოზი. საწყარი კოჩ გეგნა კოჩ დოღურ ბლე დო. სკი ხორონთის სახელით მუსპეკულიანტე შაქრო ქუგამგიო. ვესპეკულიანტა ხორონთის ხორონთ იჯინე ჯიშე მართლა რო. ხო, მადოჩ კი მღორონთ. ო იჯინე ხო ხორონთ ირფეს ორწყე ირფეს მუდგომუღოლი რა. მურმან ჯოლოგუა ხომ იცი? მას კაცებიც მოყვებოდნენ. და თქვეს, თუ ამდენი პატივი გცეს, აქეთ გქონიათ შაქროსთვის მისაცემიო. რაზე მოგივიყვანეთ ამ საქმეზეო? მეორეჯერ შენ, რომ ჩეჩნები მომიგზავნე. 20 წლის წინანდელი ამბავი რით ვერ დამთავრდა? ანზორის ფული რად მინდოდა, 2000 ლარი მიჭირდა მე? შენზე ყველაფერი ვიცი თავიდან ბოლომდე. ქუთაისელებმა ფული რომ შეგაწერეს, ესეც ვიცი. რესტორან ჩარლის წილში ხარო და ფული რომ შეგაწერეს, გაიხსენე. ო, ქუთეჩარებს უჯო გიგოჭარეს, მაგრამ გორჩუნო. სად კაცო, რას ამბობ? ვინ გაძლევს ამ ინფორმაციას? ჩარლი რესტორან მუ წე მაირ პემიშ კაროჩე რა, ნუ სი კაროჩე არა ნო. ასეთ რამეს როგორ უგონებ კაცს, როდის მომეცი შენ მე ფული? ამას რომ არ დაამტკიცებ, არ დაგინდობ მამის სულს გეფიცებ. მერცია მეციებუქ მუშ პარამუწი მასი. ათას ვადამტკიცენგინ ბოზის ხوار და ვადაინდეკ მუმაქობ. მე შენ ეკლესიაში შეგხვდი, ერთხელ გარეთ გამიყვანე. მაშინ მოგეცი ფული, არ მახსოვს რამდენი მოგეცი. მამის საფლავს გეფიცები, არასდროს მე შენთვის ფული არ გამომირთმევია. ძაღლმა და მის საქმოს მამის საფლავზე ოდესმე მე შენთვის ფული თუ მომქონდეს გამორთმეული. 3000 იყო თუ 5000 არ მახსოვს, მაგრამ მოგეცი. არასდროს მithოვია შენთვის ფული, რომელი ძმაკაცები ჩვენ ვიყავით, ან რა მიჭირდა სამისო შენთვის არ მეთხოვა ფული? ასეთები როგორ იგონებენ, საიდან მოგაქვს ასეთი სისულელე? რატომ გაგვიფუჭდა აბა ჩვენ ურთიერთობა? ანზორის გამო, ცხონებული ანზორის გამო, ცოცხალი რომ იყო, რამდენჯერ მოვედით შენთან. ანზორი იყო ჩემი ახლობელი. ანზორმა მითხრა შაქრომ ასე და ასე გადამაგდოო და საკუთარ ფულს ითხოვდა, თორემ მე რა საერთო მქონდა შენთან. მე პატივი ვეცი რამდენიჯერ ანზორს და სუფრაც გამიშალეს ამის გამო. ჟორაც იყო მან. რად მინდა ამის საუბარი? ჟორას შენზე ადრე ვიცნობდი, აქ გარდაიცვალა. მე მიცნობენ და რაც გინდა ის დაწერე. არ ვიცი ვინ გიცნობს, მე სალომე ზურაბიშვილთან მაქვს კავშირი და არ ვხსნი ვინცა ხარ. სალომესთან კი არა, იმის იქითაც. უფრო მაღლაც დარეკე, არაა პრობლემა. არაა პრობლემა, გახარიასთანაც მაქვს კავშირი, დავურეკავ. კარგი ბატონო, მაგრამ რატომ აკეთებ ამას ხვალ და ზეგ შენს ქალაქში უნდა მოხვიდე, შენ ზუგდიდში უნდა ჩამოხვიდე. ჩემია ზუგდიდი, ზუგდიდი ჩემი ქალაქია, შენი ქალაქი არაა, შენ არა ხარ ზუგდიდელი. შენ ჯგალიდან ხარ, კანთიდან, იქ მე მეგობრები მყავს. მე საიდან ვარ? ჯგალიდან, კანთიდან მამაშენი იქიდან იყო. მე მამაშენს ძალიან კარგად ვიცნობდი. რა სისულელეს ამბობ? მე ვარ ჯგალიდან? შენ ზუგდიდში ხარ დაბადებული, მაგრამ მამაშენი საიდან იყო? მამაჩემი ზუგდიდში დაიბადა და ბაბუაჩემიც. ბაბუაშენი ჯგალიდან არაა? რა ჯგალი? ჩემი წინაპრების სოფელი მოხურია და არა ჯგალი. კანთში ცხოვრობენ გაბედავები. არ გცოდნია შენ არაფერი და რად მინდა ამაზე საუბარი? მე მამაშენს დიდ პატივს ვცემდი. ვკითხე ბოკუჩავას თუა ცოცხალი მეორე სართულზე მუშაობდა. გენო ბოკუჩავა. და მერე გენოს დაურეკე და გკითხე მე და მამაშენი როგორ ვიყავით. გენო უკვე ხო გენო ხო უკვე გენო. მისამართი მომეცი და ფულს გამოგიგზავნე. ასეთ მდაბიოსულებს რომ აკეთებ, რად მინდა მე ასეთ უაზრობებს ავყვები? ფული რომ დამჭირდეს გადავრეკავ და ტომრით მომიტანენ და შენი ფული მე რად მინდა? ღმერთმა გაგიმარჯოს თუ ასეა. ფული მოგეციო ასე როგორ იგონებთ ადამიანს, როგორ უგონებ. მე ისე ვიცოცხლო, როგორც ფული მოგეცი, ის ადგილიც კი მახსოვს, საადაც მოგეცი. მაშ მტყუვნის მომისმინე შაქრო, არ გვინდა გინება რომ ჩამოხვალ აქ დავილაპარაკოთ პირისპირ, რომ შევხვდები, მაშინ მითხარი სად და როდის მომეცი ფული, რადგან ასეთი რამ არასდროს არ ყოფილა. ასე ქუმაჩქილი აშო შაქრო, ქუმაჩქილი ვამკონა გორაფა და მუდა მაგ გორაფა შორს ქუმული აშო თაკ თაკ პირისპირ. თუ გაქვს მაგის თავი რომ შევხვდები, მაშინ მაგინე. შორიდან გინება არაა სწორი საქციელი. ვალერი კამშილოვთან მქონდა საუბარი. ისაა კაზაკების მთავარი ატამანი და ვინ შაქრო რა შაქრო ვალერი კამშილოვმა. ორჯერ მყავსო სულ ნანახი, სუფრა გამიშალაო, კადინცევი ვინ იყოო, წოდება მიენიჭებინაო. всё, კაროჩე არა დოიტანა თეთღალებს უკვე არათი. მოხსნიან სამხრეებს, განახებ მოწმობას. კარგი რა ვიცით როგორ შეატანინენ თავი ენციკლოპედიაში. ჩართე კამერა და განახებ მოწმობას. ო ჩუვართ ვიდეო ჩართული მაქვს. ჩუვართ. ო. ჩაფრთე, ჩაფრთე. ალო. ხო, ამარ ვარ ეგ ჯი. ხედავ? გაასწორე კამერე, ნახევრად ჩანხარ. ზაზა იცინის. გორწრექ, მაგრამ უნდა გვერდო იძირე, გვერდო, ასე იძირე, ხო? ხო, გორწრე, ხო. არა ხარ შაქრო შენ სამეგობრო და საძმაკაცო კაცი. <laughs> კაროჩე. ვარ ეგ შაქრო შენ სამეგობრო კოჯო საძიმო კოჯო კოჯ ვარ ეგ მომაქობ წამ. ვარ ეგ საახლობლო კოჯო მას კანცალი ძგომა ვამიღ მას აქვ. შაქრო უჩვენებს მოწმობას ზაზას, შორი კადრით. რაზეც ზაზა პასუხობს, ახლოს მიიტანე კამერასთან, მოწმობა არ ჩანს არაფერიო. ჟი გეუკინ, ჟი გეუკინ. მარჯვანჩე უკინ ხოლ ვეძირე ჯგირო. ჟი გეუკინ ჟი. აუ კაროჩე. იშო მარჯვანჩე უკინ მარჯვან სურათ გეძუნთე გაორწყე გვიდო. არ ჩანს არაფერი, გადაუღე სურათი და გამომიგზავნე. გეჭო ჟი ვარა სურათ გეგნუ ხმამჯღონ სურათ გეგნუ. ჟი გეჭო ჟი გეუკინწი ჟი. არბადზე იყიდება ასეთი მოწმობები. დუკინ ასე იშო სკამ ხარეშე მარჯგვანჩე დუკინ მარჯგვანჩე. უგუნი მურე უკვე ეჯგვა ქსივი და არბაძეს გიმიჩამო მურე უკვე. მურე უკვე მუჭარ ავორწყებ შაქრო. ეს მოწმობა იარაღის ტარების უფლებაა. გეგნუ სურათო ხმამჯღონ. 17,000 რუბლად აკეთებენ ამ მოწმობას. მურე უკვე იარაღის ტარებაში უფლება მიშა ხუბუტიაო ხუთუჩა მურე უკვე. კაჩუგას ორთან ვითოშ ვანტკე. კაჩუგას ორთან მე მიშა ორ ხუბუტია იარაღის ტარებაში უფლება. შაქრო ზაზას უჩვენებს რუსეთის ფედერაციის ცნობილებთან გადაღებულ სურათებს. ვამიჩქ ვამიჩქ მირენ ვამიჩქ. რაც ზაზა სიცილს იწვევს. ჯერ გასაგებრია, всё, ясно. ჯგირი მუშომოგო მუდა გირაი სურათებ გინაძირე მურე უკულ იმჩი. შაქრო, შენ ამ სურათებით აგოიმებ ხალხს და ფულს აწერ. შაქრო მა ორი გოიმნა გოიმებს ოდი მე მამუშე მოძრე. ვავოწყებ ჟი გეუკინ ჟი. მირენა. გასაგებრე უკვე მურე ასე მუგოგოთ ეს მაჩკურდენ ოსკან თუ მურე ვიგებ. მე რაში მჭირდება ამ სურათების ჩვენება? ჯგირ შაქრო მუშომოკო ასეთ ეს სურათები გირაიხსი გოიმებს ოძირა და უკვე ფარებს გითმეჭარა ხაიხის დო მუშომოკო მას ეს მოძირათ ეს სურათებს გემიხსნი. გამოინტერეს მათენა შაქრო. მირენა მირენა მუ. მურე უკვე ეჯგვა სურათები მილიონი მურე უკვე. ხალხის გადაგდებას ღმერთი არ გაპატიებს შაქრო. გასაგებრე, მე თუ ვინმე გადამიგდია, ჩემი ოჯახი დაიწვას და თუ ვინმე მიგონებს, მისი ოჯახი დაიწვას. ვაგაპატიენს პროსტო შაქრო. შენ რომ გააკეთე, ეს კაცობა არაა. ჯგირ გასაგებ ამოინტერესებს შაქრო მანც მუნ გოიმებს ოდირე სურათებ გოიმებს გირაიხიო ჯიბეშა ირაის მიჩ მანც ერთფერი. გუშინ როგორ მითხარი, ბუტირკაში გიკრა თავსო, ხომ ასე იყო? ყოჩანა ვარენ. ვნახოთ ვინ ვის ჩასვამს. გოგა ბუტირკაშა ბუტირკას მე შაქარი მაქვს, ჩემი საქმე დამთავრებულია, ყველაფერი დალაგებული მაქვს და არ ქნა ეს საქმე. შენ ინანებ მერე ამას. ბუტირკაში ჩასმით რომ მემუქრებოდი, ეს იყო კაცობა? თუ არ ჩამსვი, შენ არ იყო კაცი. ვარ მოხუნი და სი ვარ და კოჩი მწკუმა. მომისმინე, შაქარი ქონდა გიორგაძეს სამი კაცი რომ მოკლა და იქამდე არ მომიყვანო. შენ ცოდვა ხარ, ახალგაზრდა კაცი ხარ ჯერ. შაქრო, ჭკვიანად იყავი, შენ ჭკვიანად. ჭკვიანად ვარ მე? ჭკვიანად იყავი. საჯდომიდან ქვიშა გცივა და უკვე ჭკვიანად იყავი. ჭკვერას ორდა. მუნჩე, კაროჩე уже პესო გიცენზო ჭკვერას ორდა გაჩენთ რა გუმოდოხოც გამ მუნც. ზუგდიდელი კაცი ამას რომ იკეთებ, ზუგდიდელ კაცს არაა სწორი. რა გაქვს შენ ზუგდიდისთვის გაკეთებული? მე 1400 ტონა პროდუქციის შემოვიტანე არეულობის პერიოდში. ბევრი რამ გავაკეთე ზუგდიდისთვის. ვარ ექსი ზუგიდურ, ვარ ექსი ზუგიდურ. მაო, მა ბრემუდგენ ვაკეთ. ბრემუდგენ ვაკეთ. გამგეობის წინ მესროლებს მხედრნელებმა ტყვია, მათ ვერ შემაწერეს ფული. ვიცი, მურმან გუჩუამ გესროლა. არასწორად მომექცა და ჩაწვა კიდეც მიწაში. ვიცი მურმანი ოჯახში არ შეიშვებოდა, მაგრამ ტყვია რომ გესროლა და ფეხი რომ მოგტეხა, ვიცი. მართალ კაცს რომ დაჩაკრავ სიზრდებს დიდი დღე არ უწერიათ, ასე მოვიდა გუჩუასაც. ახლა მე რომ მეუბნები ამას, მაშინ გეთქვა მურმანი ცოცხალი რომ იყო. ასე მუსიჩიებო გერთი მწკვა მე ჩამოტყო პასუ ცოცხალი დო მწკვა ის მუნდღვა იყუდო. ო მე ჩამოტყო პასუ. მინდა გუჩუასა. ჯგირ ამოინტერესებს აქ რომ მანთ სურათებ რა კაროჩე. არ გინდა შეეშვი ამ საქმეს, მე ყველა მიცნობს, ხუდონ ჰესი და ანაკლიის პორტი ჩემი პროექტებია შევარდნაძის დროს. რა შენი პროექტია ანაკლიის პორტი თემურ ქარჩავას პროექტია, ჩემი ახლობელია თემური. მუსკან შენ სალი არს არ ყიდი დი, რა პროექტებზე საუბრობ? ჯგირნანსი სალი არ კას ვაგმიჩანდიო შაქრო მუშ გენერალი. წე ჟირწი გვაგა ნაკითხერი. ორი წიგნი არ გაქვს ცხოვრებაში წაკითხული, სასაცილოდ არ ყოფნის ხალხს მეგრელი და კაზაკთა გენერალი. გახსოვს საგარეო საქმეთა სამინისტროს წინ დარღვევა რომ გააკეთე და საბუთები წაგართვეს მოსკოვში? ვინ გეუბნება ასეთებს? არანაირი პრობლემა არ მქონია. მოსკოვს მიდი ვიცი ყველაფერი. მიჩქმა პროსტო ირფელი. შენ მიქარე. ამას უკვე არაფერი ეშველება და აწი ასე არ გინდა. მე კაცს ხელზე დავუდებ გულს. მე თუ ანზორი დანელიას ფული მმართებს, მასავით მომკვდარიყავი. ცხონებულ მიშიკო ნანავასთან როგორ მოიქეცი? მიშიკოს დედა, მიშიკოს ცხვირზე დავარტყი და სათვალე მივუმცხვრიო. მიშიკომ გადამაგდო. ვარა ჩხონაფი მიშიკო ნანავაცკუმა მუჭო მიქცი წისი. მიშიკო ნანავაცკუმა. რა გადაგდება ხუთი მანეთი არ ედო კაცს ჯიბეში. ყველასთან შენ ხარ მართალი და ყველა მტკუანია შენთან. კაროჩე. მუგინგო რა ხუთ მანას ვავღოთ ეს გოგორცო და მუშე როგორა მიშიკოს. როგორი მართალიც ვიყო შენთან და სხვასთან, ისე ვიყო მე და ისევ ევლო ჩემ ცოლ-შვილს. მე მცხვენია ამისი, მე შენი ტოლა ბიჭი მყავს, არ იცნობ ჩემს ბიჭს? მე არ ვიცნობ შენ ბიჭს, ანზორი იცნობდა. ვებჩინი მას კან ბოშის ანზორ იჩინენს და ანზორ ჩხონაფის აბ ნარაგად ანზორ იჩინენს. მი? შენი გვერდითა მეზობლის ბიჭი და ჩემი ბიჭიც მაკაცობენ. ჩემი ბიჭი ზუგდიდში წყალკანალის უფროსია. რამას ო. გასაგებია. შენზე ინფორმაციას ჟურნალისტებს გადავცემ და იქ იმართლე მერე თავი. სულ არ მანერვიულებს ეს ამბავი. თუ არაფერია სანერვიულო, რაღაც განიცდი და ნერვიულობ. მოსკოვის ემკას მოვაქვერენ ეს იფეს გიჩქუდას პროსტო. არ ვნერვიულობ, მშვიდად ვარ. შენ თუ ამ ამბავს მაინც გააკეთებ, როგორც კი დამთავრდება კორონას ამბავი ჩამოვალ. ჩამოხვალ და იქ დაგხვდები. შენ ამ ამბის გამო რაც მოგივა, შენ თავს დააბრალე. ყველაზე უკეთეს ადგილზე გაგიშვებ ვლადიმირის ცენტრალში. იქაა შენი ადგილი. რადგან ქურდის ადგილი ციხეშია. არძას უჯგუ ზონასა გოიტე, ვლადიმირის ცენტრალისა გოიტარე, არძას უჯგუ ზონასა. ხომ იცი ვისოც კი როგორ თქვა, ქურდი უნდა იყოს ციხეში. მომკლა კაცო, რასა არ მეუბნება. დიახ. ამიცქმა თამას კვირკვია მე. გამარჯობა. შე რა ჟალავანიას ასე კამშელო გიღვენანს მაგას. ჟირ დღა მაგო, ჟირ დღა გომაცალი. კამშელო გიღვენანს რა ჟალავანია. კამშილოვ გლავნი ატამან რე ნიხუიასე ვალერ ვასილი სიმოგურუან კამშილოვ. სი დაჟე ვარ შაქრო. ბოლოს მადოსი შემხვადით ეკლესია ვადა ეჩემი. მა სი დო ლევან გაბედარ ჩქიმ ლევან გაბედარ ჩქიმ ნადესე შემხვადით ჩქი ნუგზარ კიდიაშ ბაღანაშ ღურაშ მუდას რესტორანს ქელეხის ქოჩუდა. ქოჩუდი? ვერა გიფშირაკ მაცა. ნუგზარ კუდიაშ ბაღანა ღურთალ წამალითინ ედექ შემხვადით ონგარს. ფიროსმანს. ფიროსმან. ა ო ფიროსმან ქოჩ. ოდო ადაკი გეჩიებ გაწმარ. მაუცი გმიბრიაზე დაგდო. თოჟირ მოადგინებ და იმ თეშგარდა. და სუმცადი და თოჟირ სადრე და მოადგინებ შარდა კი კრუგის. ოდო ე მოადგინებ სუმცადის მინიბლის. ოდო ადაკ სუმცადის არდა გედერ ე თოჟირ ხოიო. ოდო ჩიმპურშენ დადები და კოსმის დეგოჩ გუდენ დიე ჩხოიო მიდურდია დავრე და ედე ქიშო გვაჩერე უგუ ჯიმსერს ოდა ჯურე ჯოგონი ემერ ისო კრემლის ამეურთ გენაცვალეს 1.5 კრემლი პუნქტ ხარ ჩქი ვამოინტერეს აქ რომ მართენა. გერძუთ ანძორის ფარა. ტოჩკა ვა ფარა გელწო კოზო ტოჩკა ციცი დეთრი ბლյად. კიევსკის მამჭკუნო. კიევსკის ტოჩკას გიღოლანგია კოს ფარა გელწო და გუთი ტოჩკას დეთრის კანაგოღოლი. ანა უგოცი ანძორ. ვარე თენა კოჩანა საწყაიკოს დოღურ კაროჩე დო კაპეკ ფარა ვაუღნა საშუალება გირაგადუ ოჯახის ქიმეხვარ მაგ ბლյად. გოგა ვაგორანდიო ღურეს იობანი ბროს გოგა ვაგორანდიო ღურეს. იქო გორდი ანზორ. ანზორი დიდა ფყოდია ვარა გადანდიო გოგა. ანზორის დიდა ხოდია დო სკანია ვამიწი მუმაგობძანს. კაროჩე რას მუშ დაშომა ვაფშე გვაფშე ვაიგორაფ ანზორს ასე ვაიგორაფ ანზორსა დაიმტკიცაო მუჭო როგორი მუს გიმტკიცე და ინოჭარინმა ბიფე მჭო გორანდი ბლյადი. ნინა ჟურნალისტებს გედვეს კან სურათს მიყუთ მა და ჟურნალისტებს გედვეს. აა ვაჭკი ხა. დე მუშა გოგო და რა მუს გიგეთებ და ვარა კავშირი უწყება მამის მოჭა ეხი მუშა გოგო და რა მუშა ჯგირ შაქრო კაროჩე მუდა ასე გუმავლი არ მაბდო ონჯუას ბრუო საათის უკულ იპი დო გონდა გიმჩუა დო არ და მუჭო გონდა ჯგირო არ და. ვერ ვარ მას გაგადო ხოლო ასე კეთებული გამოვი ადე გაჩერდი ზაზა, თორემ ეს არ დამთავრდება კარგად. მე 69 წლის კაცი ვარ, შენ კი ახალგაზრდა კაცი ხარ და არ გინდა. ბოზის კუა ვარ. ვნახოთ ვისთვის როგორ დამთავრდება. საინჯი თავს უმორე მა. მუ მის მუოლე ეგო მოჭკომეძე. მის მუოლე ეგო მოჭკომე. მუნე რო ვაფშკიდა გეშამხოთ ღურეზე შემოგორან ღუმა ბლეთ. პირველი ვამგორაბ მასკან და ისო აშო დომით გორაბა. მართლა გიწი, მართლა გიწი. ჯგირ შაქრო უშე ბიკიფქუნ ეგო გუმავლი მასთან ქუმარ როგორ იბდე ეგო. ანზო კომჭკი შაქრო გუათე ჩიება და ონჯუას კი ბრაგადვა როგორ იბდე ეგო მასთან ქუმარ მიკიფქუნა. ჯგირ დავაი დავაი. ეს კან ლექსიკონე პაკორთინ დეზო მაკომულ მოსკოვში ეჯენდა ტექსტი არ ჯერს ვატოლის და კიფჩია ხარ მერე მივა ვატოლის ვაბჯერს ვარ ასე მზიას მეჩიებოდ მა ბზიკო მზიას ვატოლის ოჯახობას გახანგებულია მზია. მზია მა მუჭო გიმორაგუა დო კაროჩე საქმე ბუკეთია და მუთუ ვამჯუანდია გაჭყორდუა და ჩქუწია დიდას გიბუჭუა მზიას მეჩიებოდი ასე ხო. წაშალე ეს ჩანაწერები და მერე მე და შენ გავსწორდებით. ხო მა ხო იმიჩხუნია მა დიდა პუნქცია მა კვირკვიევა დო 1000 ამიწუ ვატუი დო ხო მზია ხო ნაწყენელეს კანდე ამ არ გონდა ასე მიჩეპონა და მა გიწინთ პიც. არაფერს არ წავშლი. დავუბრუნე ყველას თავისი ფული. არ იყავი მართალი ანზორ დანელიასთან. მუნე რო მა მასკანდა გორაფა ოდომტყა პირველი სიმეგორ და მერე ირფელი. მა შაქრო მა მუთუნს ვაბლიას უგიჩგუდას. ზოის ერთი საწყარი ხალხის ვარ რომ ვაგუსტორებ თანხებს რომ მე მეჩამ პარას მათეჯა მუთუნს ვაბლიას უგიჩგუდას. ვამა მე მითენშა მუთუნ მა იშო მორ გაშო ხოლო თინეჩე. მუგორ გუწი მუ საწყარი გოჩ გეგნა ბუჭო ხორონჩა ვაგოჩქურნო შაქრო. ეკლესიაშა გილული გადო ხორონჩა ვაგოჩქურნო შაქრო ქომწი. არ იყავი მართალი ანზორ დანელიასთან. ჩხონაფელი ანზორ დანელია თქმა ვარ ეგ სიმართალი. მუდა მადო უნე რომ მადო გუჭა გვამოფთიდობო ისკან და ანზორ თქმა არ ვარ შუნო. მადო გუჭა განგარია მოფთი. წაშალე ეს ყველაფერი, გთხოვ. ო მუსმოკ შაქრო კაროჩე სი სიმა ვამჩინე პროსტო სიმა მიდგანი მიგოჯბო მიდგანი მითავარია დო ვამჩინე მასი ვამჩინე სიმა სი გომჩკილი აცო სი მიდგანი შამათავადოთ იმის სურათებ გილიაიღუნ მა ილგამ ბრაგიმოვი ჯიმადო მა ჯიმაკასავორეთ ვაგიბა გიჩქუდასი მუთუაი. არაფერს არ წავშლი. ო ილგამ ბრაგიმო ხო გოის მის გეჩიებუქინ დიახ ო მადო ვაგიბა ორე ჯიმაკასადო მიჩქმა ეგ ირფელი სიტუაცია დო დი შამათავას ხო უტის კონკურსი ვეგიართავა გიჩქმა მიჩქმა ირფელი. მა ვაბლიასუნ მუთუნს მუდგა მიკაღი არის ეგ გეთუთ ეგ ვაბლიასუნ მორჩა ბაზა. ჯგირ..